დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენი სტუმარია მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. დაგლოცეთ მამა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, გილოცავთ ახალ წელს, იესო ქრისტეს წინანდაცვეთის დღე ასევე დღეს და ბასილი დიდის ხსენება და ბუნებრივია ჩვენ სწორედ აი ამ თემებს შევეხებით. დიახ, მეც ვისარგებლებ თქვენი ტელეეთერი და მიულოცავ ჩვენს მაყურებელს ახალი წლის დღესასწაულს, ბასილი დიდის ხსენებას და ბედნიერებას უსურვებ ყველას. მამო, წმინდა ბასილი დიდის ხსენება დღეს როგორც ვთქვით და რითი არის ეს წმინდანი გამორჩეული და ქართველებისთვის განსაკუთრებულად საყვარელი შეიძლება ითქვას? მართლაც აი სიტყვა გამორჩეული რომ ახსენეთ, უნდა დაგეთანხმოთ ამაზე, იმიტომ რომ მართლა წმინდანთა შორისაც გამორჩეული გახლავთ წმინდა ბასილი დიდი თავისი რაღაცა განსაკუთრებული ცხოვრების წესის გამო. ეს გახლავთ ადამიანი, რომელიც მეოთხე საუკუნეში მოღვაწეობდა კაბადოკიის ტერიტორია დღევანდელი თურქეთს. დღევანდელი თურქეთია, აქ დაიბადა და ოჯახი გახლავთ თვითონ საოცარი ოჯახი ბასილი დიდისა, იმიტომ რომ მისი ბებია და ბაბუაც კი დეოკლეტიანეს მმართველობის დროს დევნილები იყვნენ ქრისტიანობის გამო. და რაღაც გარკვეული წლების განმავლობაში რაღაცა უდაბნოში, ტყეში შეიძლება ესე ითქვას, აფარებდნენ თავს, ემალებოდნენ დიოკლეტიანეს, იმიტომ რომ მოწამეობრივი აღსასრული ელოდებოდათ. მაინც ესე აღესრულნენ ისინი აი ამ ქრისტიანული დევნილებით. და მათი მშობლებიც იყვნენ ძალიან ცნობილი. ბასილი დიდი ყავდა 10 იყვნენ სულ დედმამიშვილი. ანუ 9 დედმამიშვილი ყავდა. და აქედან 5 წმინდანად არის შერაცხული. წარმოიდგინეთ როგორი ოჯახია. მისი მშობლებიც, ბასილი დიდის მშობლებიც, ორივენი წმინდანად არიან შერაცხული და 5 დედმამიშვილი. სამი მღვდელმთავარი იყო მათ შორის. თვითონ ბასილი დიდი, პეტრე სებასტიელი და გრიგოლ ნოსელი. და უფროსი და მათი მაკრინა, რომელიც მონაზონი იყო და თეოზვა ასევე მონაზონი იყო, რომელიც წმინდანად ესე 5 დედმამიშვილი წმინდანად არის შერაცხული. დაიბადა ბასილი დიდი დაახლოებით 330 წელს, ასახე ზოგი 329 წელს ამბობს, მაგრამ რაც ჩვენამდე მოცემულია ცნობები, შეიძლება ვივარაუდოთ ესე, რომ ამ პერიოდშია დაბადებული და გარდაიცვალა საკმაოდ ახალგაზრდა, 59 წლის იყო. გარდაიცვალა, იმიტომ რომ ძალიან ასკეტობდა, ძალიან ასკეტურ მოღვაწეობას მისცა მან თავისი თავი და გარდა ამისა გამუდმებული ბრძოლა ჰქონდა, გამუდმებული შემოტევა და ეს ბრძოლა და შემოტევა არ გეგონოთ რომ იყო ვიღაცა უცხო ხალხის, არამედ ისევ ქრისტიანები ებრძოდნენ მას, ისევე როგორც ძალიან ხშირად ჩვენ ცხოვრებაში, თანამედროვე ცხოვრებაში ესე ხდება, რომ ვინც არის შენთვის მასწავლებელი, პირჯვარი როგორ გადაიწერო, ძალიან ხშირად ებრძვია ამ ადამიანს, სწორედ ესე ებრძოდნენ ბასილი დიდსაც. მან საუკეთესო განათლება მიიღო ჯერ კიდევ ოჯახში, იმიტომ რომ მამამისი იყო ცნობილი რიტორი, რიტორიკის მასწავლებელი და თვითონ ბასილი დიდს ჰქონდა ეს კურსები გავლილი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რაც შემდგომში მან ქადაგებაში გამოიყენა. განათლება მიიღო, უმაღლესი განათლება ათენში, სადაც ის დაუმეგობრდა გრიგოლი ღვთისმეტყველს და ძალიან ბევრი ცნობა თვითონ გრიგოლი ღვთისმეტყველისგან გვაქვს ჩვენ ბასილის შესახებ. რაც შეეხება იმას, რომ ქართველებისთვის რატომ არის ესეთი განსაკუთრებული წმინდანი, არსებობს ესეთი ვერსია, თუმცა კი ამისი რაღაცა დაჯინებით თქმა არ შეიძლება და თვითონ მეცნიერებიც გამოთობენ ამ საკითხის შესახებ, რომ ის ტომით ქართველი იყო, იმიტომ რომ მოგეხსენებათ კაბადოკიაში ამ დროს ძალიან ბევრი ქართველი ტომები ცხოვრობდნენ და გარდა ამისა არსებობს კიდე ერთი ესეთი ისევ გრიგოლ ღვთისმეტყველის მიერ მოთხრობილი ამბავი, რომ როდესაც ის ათენში ჩავიდა, მას რაღაცა საღვთისმეტყველო კამათი ჰქონდა სომხებთან. და დაუპირისპირდნენ სომხები მას და გრიგოლი ღვთისმეტყველი იმ ამბობს, რომ მეც ამ სომხების ხარეს დავდექი, იმიტომ რომ ესენი დიდი ხანია უკვე ათენში იყვნენ, აქ სწავლობდნენ და ეს ბასილი ახალჩამოსული იყო და არ ვიცოდი ვინ იყო და ნუ ახლა რაღაცა ამათი უფრო მეტი ავტორიტეტი ჰქონდა თუ ამათ ხარეს დავდექიო და ამ პოლემიკაში მივხვდი ვის იმ ხარეს იყო სიმართლე. და რაც თავარია, ეს პოლემიკა სხვა თემაა, მაგრამ რატო სახელდება რომ შეიძლება ქართველი იყოს? სომხები მას უძახდნენ უცხო ტომელს, ისევე როგორც ბერძნები. ანუ არც ბერძენი იყო და არც სომეხი იყო. ამიტომ ვარაუდია ძალიან დიდი, რომ ვინ ქართველი შეიძლება და ყოფილიყო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავმეორებ, კაბადოკიაში ამ დროს ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობდა. თუმცა კი რაღაცა ურაპატრიოტიზმით ამისი თქმა არ შეიძლება, რომ აუცილებლად ქართველი იყო, იმიტომ რომ თუ ქართველი იყო,
ეს ჩვენ სიხარულის გარდა ძალიან დიდ პასუხებს გვევლობას გვანიჭებს, იმიტომ რომ არ არის ესე რაღაცა მხოლოდ გასახარელი ფაქტი ვირა კარგია რომ ქართველი იყო, ქართველი თუ იყო, მაშინ ისე უნდა იცხოვრო, როგორც ბასილი დიდი ცხოვრობდა და ესე რაღაცა მოთხოვნა მეტი იქნება შენს წინაშე. მაგრამ არსებობს კიდევ რაღაცა საერო ტრადიციები, რომელიც ამას რაღაცა განსაკუთრებულ სიყვარულს ადასტურებენ. აი მაგალითად მე წარმოშობით გურიიდან გახლავართ და კონკრეტულად დღევანდელ დღეს 14 იანვარს კალანდას ეძახიან გურულები და აუცილებლად იდგმება ჩიჩილაკი, ყველას გინახავთ ალბათ, ეს არის რაღაცა ძველი საახალწლო ესეთი ნაძვისხე და აი ამ ჩიჩილაკს გურიაში ეძახიან ბასილას წვერებს და ვისაც უნახავს ბასილი დიდის ხატი, მას აქვს საკმაოდ ესეთი გრძელი წვერი და შეჭაღარავებული და ესეთი სახელი ქვია აი ამ ჩიჩილაკს, რომელიც აი უძველესი დროიდან ესე მოყვება და ბასილას წვერები ესე ეძახიან. არავინ არ იცის რატომ, მე ახლა სულ ბავშვი ვიყავი, როცა ამას ოჯახში დგავდნენ და ესე ამბობდნენ და არავინ არ იცოდა ან ბასილი ვინ იყო, ან რატომ ეძახიან, მაგრამ ესეთი ტრადიცია დღემდეა შემორჩენილი. ასე რომ განსაკუთრებული სიყვარული აქვს ქართველებს მის მიმართ, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთ რამეზე, რითიც დავიწყეთ საუბარი, რომ წმინდანთა შორისაც განსაკუთრებულია, ამის შესახებ რამდენიმე გამოცხადებაც კი არის ცნობილი, რომ აი ბასილი მაინც პირველია, ბასილი რაღაცა წინ დგას, იმიტომ რომ მან გარდა იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შრომები შექმნა, ქრისტიანულ ლიტერატურას შეუქმნა რაღაცა განსაკუთრებული ძეგლი, ეს არის რამდენიმეს დასახელებას მოვასწრებთ, იმიტომ რომ შეუძლებელია ჩამონათვალიც გაკეთოთ, იმიტომ რომ კონკრეტული კერძო წერილი, პირადად მიწერილი წერილებიც კი მისი ან ეპისკოპოსის მიმართ, ან ვიღაცა საერო ადამიანის მიმართ იმდენად მნიშვნელოვანია, რომ აი სჯულის კანონის წიგნშიც კი არის შესული მისი რამდენიმე წერილი, როგორც სჯულად დადებული. ანუ ბასილი დიდის ეს წერილი, ესეთი მნიშვნელოვანი პიროვნება გახლავთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მისი განმარტებები ფსალმუნებისა, ძალიან მნიშვნელოვანია მისი განმარტებები სამყაროს შექმნის შესახებ, 9 ჰომილია აქვს მას აი 6 დღის შესახებ, მე7 უბრალოდ ადამიანის შექმნის შესახებ, ვეღარ მოასწრო გარდაიცვალა ამ დროს და შემდგომში მისმა უმცროსმა ძმამ გრიგოლ ნოსელმა გააგრძელა ეშრომა დაასრულა და ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ასევე მისი ასკეტური მოღვაწეობა. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი მღვდელმთავარი გახლავთ, ფიზიკური შრომა არასდროს არ შეუწყვეტია და აი ქვაზე ეძინა მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში, რაღაცა სულ განმარტოებისკენ, უდაბნოსკენ ისწრაფოდა, მაგრამ აუცილებლობა იყო, რომ ის უნდა ყოფილიყო კესარია კაპადოკიის მართველი იყო და დაახლოებით 50 ეპისკოპოსი ემორჩილებოდა და დაუზარლად დადიოდა და ყველგან ყოველთვის რაღაცა თავის ქადაგებით, თავისი ამ მოღვაწეობით განანათლებდა ადამიანებს და თვით იმპერატორი ვალენტიც კი, რომელიც არიოზელების შემოტევა იყო ამ დროს განსაკუთრებული, ქრისტიანულ ეკლესიას ძალიან უტევდნენ, ესე იგი არიოზული მწვალებლობის მიმდევრები, თვით იმპერატორი ვალენტიც კი მის წინაშე უძლური გახდა, იმიტომ რომ ოდესაც მუქარა შეუთვალა, რომ მე შენ დაგაპატიმრებ და გადაგასახლებ, ბასილი დიდმა ძალიან მარტივად გასცა პასუხი, რომ შენი მუქარიზმი არ მეშინიაო, იმიტომ რომ სად უნდა გადამასახლო ისეთ ადგილას, სადაც ღმერთი არ იქნება. არაფერი მექონება არ მაქვს, რომ რაიმე დავკარგო. არაფერზე მიჯაჭულობა არ მაქვს, რომ რაღაცას გავეტირო და სადაც არ უნდა გადამასახლო, ყველგან იქნება ღმერთიო და ღმერთი ჩემთან იქნებაო და გაკვირვებული ეს იმპერატორი ამბობს, რომ აი როგორი პასუხი გამცაო, დაგვამარცხაო ეკლესიის წინამძღვარმაო და ბასილი დიდმა უთხრა, რომ თქვენ ეტყობა ეპისკოპოს აქამდე არ შეხვედრი ხართო, იმიტომ რომ მე კი არა, ყველა ეპისკოპოსი ესეთ პასუხს გაგცემთო. თუმცა კი საკამათოა ეს თემა გაცემდნენ თუ არა ესეთ პასუხს სხვა მღვდელმთავრებიც, მაგრამ ფაქტი ესეთი გაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამ დროს ვალენტის შიშით არიოზულ მწვალებლობას ემხრობოდა და ამიტომაც თქვი ეს არავის შეურაცხყოფა მიზნად არ მქონია, უბრალოდ ძალიან ბევრი აი ამ ხელისუფლების შიში თამას აკეთებდა. აი ესეთი საოცარი ცხოვრება განლოსრულია, ახალგაზრდა გარდაიცვალა და რაღაცა მსოფლიო დიდი მოძღვართა შორის აი პირველად იხსენიება ალბათ, როდესაც მოძღვარი ჩამოილოცავს ბასილი დიდი, გრიგოლი ღვთისმეტყველი, იოანე ოქროპირი, აი ამ წმინდათა შორის საკვირველ ამ სამ ადამიანს ერთად ასახელებს. დღეს ბუნებრივია ბასილი დიდის წირვა შესრულდება. დღეს ბასილი დიდის წირვა შესრულდება, აი ეს ფაქტიც, რომ მას მისი წირვაც კი არსებობს, რაღაცა განსაკუთრებული მლოცველი იყო, განსაკუთრებული ლოცვები აქვს დატოვებული, რაღაც ესეთ ჩანაწერები, არამარტო ესეთი ეპისტოლარული სახის გზავნილები, არამედ ლოცვებიც ძალიან ბევრი აქვს შედგენილი და რაც თავარია სამონასტრო წესგანგება
შეიძლება ითქვას რომ ბასილ დიდის მოღვაწეობამდე არ არსებობდა ჩვენ წერილობითი სახით ახლა რაც შეგვიძლია ვთქვა რომ აი ტიპიკონს რასაც ვედახით სამონასტრო ესეც კი ბასილი დიდის შედგენილია იმიტომ რომ მან ორი მონასტერი დააარსა ერთი დედათა და ერთი მამათა და შეუდგინა ცხოვრების წესი ეს გახლავთ ტიპიკონის სწორედ ცხოვრების წესი როგორ უნდა იცხოვროს მონასტერმა რა უნდა აკეთოს რაღაცა გაწერილი დრო რომ რაღაცა არ იყოს ფუჭად დროის დახარჯვა და რაღაცა დიახ აი ესეც კი ბასილი დიდის დამსახურება გახლავთ ასე რომ უდიდესია მისი ღვაწლი ქრისტიანობის წინაშე ჩვენ გამუდმებულად მადლობას უნდა ვუხდიდეთ ბასილი დიდს აი ამ გაწეული მოღვაწეობისადმი და იმ ნათლის მოცემისადმი იმიტომ რომ ძალიან ძნელია აი ბასილი დიდი შრომა რომ არ ყოფილიყო ძალიან ძნელი იქნებოდა რაღაც რაღაცების გაგება იგივე ფსალმუნებთან დაკავშირებით იგივე სამყაროს შექმნასთან დაკავშირებით კი სხვა მომებმა ძალიან ბევრი შრომეს მაგრამ რაღაცა თითქოს ბასილი მისცა ამას პირველი ბიძგი რომ ესეთი ეგზეგეტური შრომები მან ძალიან მნიშვნელოვანი შრომები ესე დაგვიტოვა ასე რომ მისი ლოცვა ეწეოდეს სრულიად საქართველოს და განსაკუთრებული წმინდანია და განსაკუთრებულად უნდა ვევედროთ ჩვენი ქვეყნის ერთობისა და მთლიანობისათვის. მამაო, დღეს ასევე იულიუსის კალენდრით აღინიშნება ახალი წელი, ეს ჩვენ მიულოცეთ უკვე ჩვენს მაყურებელს და დღევანდელ დღეს სწორედ პატრიარქი პარაკლის სიკვდილის ხოლმე ახალწლიდან დაკავშირებით. ნაი ორიოდე სიტყვა თუ შეიძლება ამაზეც რომ გითხრათ, ახალი წელი, ეს არის საერო დღესასწაული, მაგრამ მაინც აღნიშნავთ და ვულოცავთ ერთმანეთს, მზეიმია დღესასწაულია ყველა მაინც ყველა შეიძლება ორი შეტყვით მაინც კიდევ ერთხელ უნდა შევეხოთ ყოველ ახალს ეს მუდმივი გაურკვევლობა, რატო ორი ახალი წელი, ძველით ახალი წელი, ახალი ახალი წელი, თუმცა ფრი შემთხვევაში მიზეზები აქვთ KP-ის მოხენის და სამწუხაროდ ხოლო და ამას ასახელებენ რომ მარხვის არ დაცვის მიზეს რომ ახალი წელიაო და იქ რაღაც KP სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხდება ესეთი ამბავი თუმცა კი უნდა გითხრათ რომ ახალი წელი არის საერო დღესასწაული აბსოლუტურად საეკლესიო რაღაცა მნიშვნელობა მას ისეთი არა აქვს რომ ახალი წლის გამო რაღაცა განსაკუთრებული რამ ხდებოდეს არა მაგრამ მაინც მიუხედავად ამისა რომ ის საეროა რაღაცა მოძღვართა ქადაგებები ჩვენ გვაქვს საახალწლოდ დარჩენილი. ეს გახლავთ თვითონ იოანე ოქროპირის ქადაგება და რასთავარია ჩვენი ძალიან დიდი წმინდა მღვდელმთავრის გაბრიელის ეპისკოპოსის ქადაგება, საახალწლო ქადაგება. რაც იმას ნიშნავს, რომ ახალწელს ეს ადამიან ჯერ კიდევ იოანე ოქროპირი მე-4 საუკუნის მოღვაწე და მაგერ უახლესი ჩვენი წმინდანი მე-19 საუკუნის მოღვაწე გაბრიელ ეპისკოპოსი ახალწელს ქადაგებას წარმოთქვამენ, ანუ ადამიანებს ულოცავენ ამ დღეს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ზოგი ამბობს, რომ რადგანაც საერო ეს არ უნდა აღნიშნო და არაფერ როგორ არ უნდა აღნიშნო, რაღაცა ერთ სიხარული აქვს, რომ დაიწყო ახალი ათვლა, რაღაცა ახალი კალენდარი დადგა და შეიძლება რატომაც არ შეიძლება რომ მიულოცოს ეკლესიამ ერს და ერმა ერის ადამიანებმა ერთმანეთს და აი ამ ქადაგებაში ძალიან მნიშვნელოვანი რამ გახლავთ ერთი რაც გამახსენდა ახლა გაბრიელ ეპისკოპოსის ნათქვამი რომ თუ კი ჩვეულებრივი სამსახურებიო აი რაღაცა სახელმწიფო სამსახური თუ კერძო რაღაცა სამსახური ყოველი წლის ბოლოს მთელი წლის ანგარიშს გააკეთებენ რაღაცას დაითვლიან თქვათ ისეთი სავაჭრო სამსახურია თავის მოგებას დაითვლიან რა მოიგეს რა წააგეს სხვა ერის სამსახური რაღაც ანგარიშს აბარებენ ერთმანეთს რომ აი ეს გააკეთდა ეს ესეთივე უნდა იყოს ქრისტიანის განწყობაც ახალი წელი ესე უნდა აღნიშნოს რომ მან უნდა გადახედოს მთელი თავისი წლის ნამოღვაწარს და უნდა შეაფასოს შეფასება უნდა გააკეთოს რომ რაიმე შეიძინა თუ ვერ შეიძინა ანუ წინ წავიდა თუ ვერ წავიდა თუ ვერ წავიდა სინანულით უნდა მივიდეს ეკლესიაში და ეს მოინანიოს ეს საკითხი თუ რაღაცა წინ სულა აქვს პირიქით სიხარულით რაღაცა უნდა შეუერთდეს ამ ახალ წელს რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი შეძლოს და უფრო მეტი გააკეთოს ასე რომ ამ კუთხით უნდა შეხედოს ადამიანმა ამ საქმეს და არა იმით რომ რადგანაც ახალი წელი აუცილებლად ესე იგი სუფრას უნდა ეჯდეს დილიდან საღამომდე და ნუ გამოუფხიზლებლად უნდა სვავდეს თუ ეს ოლკვირიანი საშუალება აქვს ხო რაღაცა და რაც შეეხება ამ საკითხს თქვენ რაც ბრძანეთ ეხლა რომ ეს ორი ახალი წელი ეს გახლავთ აი ამ სტილის გამ კალენდარული ცვლილების გამო როდესაც რაღაცა 13 დღიანი 14 დღიანი განსხვავება დააწესეს რომ თითქოს რაღაცა მზის ირგვლივ მბრუნავ დედამიწას რაღაცა იქ წამები აკლდება და აქედან გამომდინარე ეს დაგროვილი დღეები შეადგენს 13 დღეს და რაღაცნაირად ესე გადაიტანეს თუმცა კი მართლმადებელი ეკლესიის უმრავლესობა დარჩა ისევ აი ამ ძველ სტილზე ამიტომაც ჩვენ შობას აღნიშნავთ 7 იანვარს და სინამდვილეში ამ დღეს 25 დეკემბერია იმ ძველი გამოთვლით ისევე როგორც დღეს 1 იანვარია შეიძლება ითქვას იმიტომ რომ
ჯერ შობა დგება და შემდგომში ახალი წელია, იმიტომ რომ შობით იწყება ათვლა, ახალი ერა. ქრისტეს შობით დაიწყო ეს ახალი ერა და ეს გახლავთ სწორედ ახალი წლის საწყისი, ასე რომ ჯერ შობა იყო, მერე ახალი წელი და ჩვენც ესე აღვნიშნავთ მორწმუნე მართლმადიდებლები 7 იანვარს. გურიაში კალანდას ეძახიან და განსაკუთრებული დღესასწაულია, აუცილებლად ესე იგი იკვლება ღორი, იმართება სუფრა და მოკლედ ბოლოსკენ რაღაცნაირად ესე ხდება ხოლმე, რომ ახალი წლის სამბედისის გამო ბასილიკის ცენება და ვერ რომ არც როლი წენა დაცვეთ და მაცხოვრისო ჩვენ ესე იესო ქრისტეს გამოზე როლი სიტყვა შევაჩერეთ ყურადღება. დიახ, მოგახსენებთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს დღესასწაული არ შედის 12 დღესასწაულთა შორის, თუმცა კი უფალთან დაკავშირებული დღესასწაულია. წინა დაცვეთა გახლავთ ძველი ებრაული ტრადიცია, აბრაამის დროს დაწესებული, ანუ კურთხევა აბრაამმა მიიღო, რომ ნიშანი ექნებოდა თავის ესე იგი უფლის ერს, იმიტომ რომ აბრაამის შთამომავლობა იყო უფლის ერი და აბრაამმა წინა დაცვითა თავის სახლეულსო, ესე რომ წერია, მთელ თავის მსახურებსაც კი ვინც ემსახურებოდნენ და მთელი მისი შთამომავლობა ესე იგი წინა დაცვეთილები იყვნენ და იყო ესეთი ტრადიცია, რომ მერვე დღეს, ანუ ადამიანი რომ დაიბადებოდა შობიდან მერვე დღეს მიიყვანდნენ მას ეკლესიაში და მღვდელმსახური აღასრულებდა ამას აუცილებლად. ეს გახლავთ ნათლობის წინასახე, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მაშინ თუ ეს იყო ნიშანი რაღაცა რჩეულობისა, ეხლა გახლავთ ნათლობა სწორედ აი ამ რჩეულობის ნიშანი და ეს ნათლისღების დღესასწაულიც გვიახლოვდება. ამაზეც თუ მოგვეცა დროის საშუალება რაღაცა ორიოდე სიტყვი ვთქვათ, მაგრამ გეტყვით რომ ეს იყო წინასახე აი ამ ნათლობისა, იმიტომ რომ როგორც ბეჭედი მონიჭებული არ სულისა მიერ წმიდისა და მირონის ცხებენ, ეს ორი საიდუმლო ერთად სრულდება ნათლისღების დროს, ნათლისღება და მირონცხება, სწორედ ესეთი ბეჭედადებული გახლავთ ადამიანი, რომელიც წინა დაიცვეთებოდა და უფალი სწორედ მან ჯულის აბსოლუტურად ყველა მუხლი შეასრულა, რომ არ ყოფილიყო რაღაცა ნიშნის მოგებით ლაპარაკი მასზე, რომ აი შენ ჯული არა გაქვს დაცული, რომ აი რაღაცა დარღვეულია. ამიტომ ინება უფალმა, რომ ჩვეულებრივად ადამიანურად ხორცში მყოფმა წინა დაცვეთილი იყო და ჯული სხვადასხვა მოთხოვნებით შეესრულებინა, იმიტომ რომ ის სინაგოგაშიც დადიოდა, ქადაგებასაც ისმენდა და რა თქმა უნდა 20 წლამდე მას თვითონ არ უქადაგია, იმიტომ რომ ამის უფლებას ჯული არ აძლევდა, თორე ქადაგება რა თქმა უნდა მას პატარა ასაკიდანაც შეეძლო. აქედან გამომდინარე აი სრულად წარმოჩინდება, რომ ის ნამდვილი კაცია თავის ღვთაებრივ ბუნებასთან ერთად და ასევე წარმოჩინდება ის, რომ ის ჯულის აბსოლუტურად ყველა მოზედმიწევნით აღასრულებს. ძალიან დიდი მადლობა მამა, გილოცავთ კიდევ ერთხელ ყველა დღესასწაულს. სამწუხაროდ ნათლისღების შესახებ საუბარს დღეს ვეღარ ვასწრებთ, მაგრამ შეგვიძლია მოძღვარი და ამისი საშუალება იქნება, რომ მთელი იანვარი დღესასწაულები, ესე იგი ნათლისღება, მერე ნინოობა, მერე სალომე უჯარმელის ხსენების დღეა და მოკლედ მიზეზები არის სამსახურში გილოცავთ. ჩვენს მაყურებელს ვულოცავ სარგებლობ თქვენი ეთერი და მეთქვა ბედნიერი ნათლისღება და სხვა დღესასწაულები გაგიტენებთ. დიდი მადლობა გილოცავთ, გვესაუბრებო და საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის დაზრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. 9 საათია.